მოსაგები თამაში იყო. ცოტა რთულია იყო ეს თამაშების მოგზაურობა, შეიძლება ოკეი იყო, მაგრამ რთულია ეს თამაშების მოგზაურობა ფსიქოლოგიურად, მაგრამ შევძელით და ეხლა საბოლოო თამაში გადაწყვეტს ყველაფერს. ძალიან ძლიერი გუნდი არის, რთული ბრძოლა გველის, რთული მატჩი და ყველაფერი 1-12-მდე მოთამაშეების, მწვრთნელების ყველას მობილიზება დაჭირდება. რომ ეს დავამარცხოთ ეს გუნდი, იმიტომ ძალიან ძლიერი გუნდი არის, დაამტკიცეს დღეს. გავალთ და დარწმუნებული რომ ეს გავაკეთებთ. რაც საჭირო არის მოგებისთვის. ჩვენს გუნდს მიულოცა ამ მნიშვნელოვან გამარჯვებას, ჩვენს ქართულ გუნდს შემატყივარს, თქვენ დარწმუნებული ვართ რომ საქართველოს ამ მნიშვნელოვან თამაშს და ეხლა უკვე იმაზე ვფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვანი თამაში იქნება ჩვენს ბოსნიასთან, ეს გადამწყვეტი თამაში, რისთვისაც ამდენი ხანია ვარჯიშობდით, თამაშობდით. აი დგება ეს მომენტი უკვე 20 სექტემბერს ბოსნიის ნერვულ ნაკრებს დავუპირისპირდებით და იმედია რომ ჩვენს სასარგებლოდ დამთავრდება ეს ძალზედ მნიშვნელოვანი თამაში. მართლა საუკეთესო წარაჩინეს ბიჭებმა თავი. არ მინდა ვთქვა, რომ ადვილი თამაში იყო, მაინც თავიდან დაწყება გაგვიჭირდა. თან კვიპროსი ისეთი გუნდია, რომ თუ უწევდა მაინც თვითრწმენა მიეცი დიდ პრობლემებს შეგიქმნის და ჩვენი მიზანი იყო, რომ ეს არ მოეხერხებინათ და თავიდანვე ჩაგვეხშო, ასე ვთქვათ, მათი თვითრწმენა და გვემუშავა დაცვაში საუკეთესოდ. ჩემი აზრით თავი კარგად გავართვით დღევანდელ თამაშს. რაც შეეხება ბოსნიას, უმნიშვნელოვანესი, ყველაზე უმნიშვნელოვანესი მატჩი გველოდება წინ.